მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამნა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. ახალციხეს შესაძლოა თვითმართველი ქალაქის სტატუსი გაუუქმდეს, რაც იმას ნიშნავს, რომ ახალციხე და სოფლები კვლავ ერთ ადმინისტრაციულ ერთეულად იქცევა და მათ ისევ საერთო ბიუჯეტი ექნებათ. რას იკეთებ მოუტანა 4 წლის წინ მიღებულმა ადგილობრივი თვითმართველობის შესახებ რეფორმამ ახალციხესა და თემს და რას დაკარგავს როგორც ქალაქი, ასევე სოფლები იმ შემთხვევაში, თუ ახალციხეს თვითმართველი ქალაქის სტატუსი აღარ ექნება. დღეს ჩვენ ამის შესახებ ჩვენი გადაცემის სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. კვირის აქცენტის შეკითხვებს უპასუხებს ახალციხის ვიცე მერი ილია ზარდიაშვილი და ახალციხის თემის დეპუტატი ევროპული საქართველოდან მაკა სუდაძე. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ბატონოიდა, თქვენი თმიდა დავიწყო. თქვენ ამჟამად ბრძანდებით ახალციხის ვიცე მერი, თუმცა ვიდრე ამ პოზიციაზე დაინიშნებოდით, ადმინისტრაციის სამსახურს ხელმძღვანელობდით ახალციხის თემში. ამდენად თქვენთვის ორივე ადმინისტრაციული ერთეულის მუშაობა, განხორციელებული პროექტები, პრობლემები და წარმატებები იცით ძალიან კარგად. ძალიან ზოგადად რომ შეგვიფასოთ, რას იკეთე მოუტანა 2013 წელს მიღებულმა რეფორმამ, როგორც თემს, ასევე ქალაქს. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები თქვენს მენელს. ის გარემოება, რომ 2014 წელს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შედეგად მანამდე არსებული ახალციხის მუნიციპალიტეტის ლიკვიდაცია მოხდა და შეიქმნა ორი ახალი მუნიციპალიტეტი, თვითმმართველი ქალაქი და თვითმმართველი თემი, ეს ფაქტი ცალსახად შეიძლება შეფასდეს დადებით მოვლენად. რამე თუ თქვენც ახსენეთ თქვენს შესავალ სიტყვაში, რომ უკვე ცალკეულ მუნიციპალიტეტებს, ადმინისტრაციულ ერთეულებს გაუშვათ საკუთარი ბიუჯეტი, შესაბამისად ის ადამიანთა გუნდი, რომელიც თვითმმართველობაში მოვიდა, უკვე თემის ადმინისტრაცია და ქალაქის ადმინისტრაცია უკვე ინდივიდუალურად, ასე ვთქვათ, შელობდა და წყვეტდა უკვე თავიანთ იურისდიქციაში მყოფი მუნიციპალიტეტის საჭირო როდო საკითხებს, პრობლემებს. თქვენ როგორ შეაფასებდით ქალბატონო მაკა, რას იკეთე მოუტანა? ძალიან ისეთი ზოგადი კითხვით და ძალიან ზოგადი შეფასებით რომ დავიწყოთ, ვიდრე უფრო კონკრეტულად დავსვამდეთ კონკრეტულ საკითხებს და შეკითხებს. რას იკეთე მოუტანა ამან, როგორც თემს, ასევე ქალაქს? გასაგებია, თქვენ ხართ თემში დეპუტატი, მაგრამ ამ ქალაქში ცხოვრობთ და უშუალოდ შემხებლობაში ხართ, შეიძლება ითქვას, ყველა განხორციელებულ პროექტთან. როგორც აკმაყოფილებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. თვითონ ჩემი აზრით და ძალიან მომწონდა ეს თვითმმართველობის რეფორმა, რომელიც დაიწყო და რომ ახალციხე თვითმმართველი ქალაქი გახდა. რა თქმა უნდა, ეს ძალიან დიდ შესაძლებლობებს იძლეოდა, როგორც ქალაქისთვის, ასევე თემისათვის. გამიჯინული ბიუჯეტები ძალიან სწორი იყო და ძალიან კარგი იყო ეს, რომ ასე კეთდებოდა. და ვფიქრობ, რომ თუ სწორედ გამოვიყენებდით ამ შესაძლებლობას, ძალიან კარგი შესაძლებლობა იყო ეს. ვერ გამოვიყენეთ სწორად, რას გულისხმობთ? ვერ გამოვიყენეთ სწორად, იმიტომ რომ არასწორად მიუდექით და ულევი ქვევრი გვეგონა, გავზარდეთ შტატები, გავზარდეთ ბიუჯეტები, ძალიან ბევრი ადმინისტრაციული ხარჯი იყო და შესაბამისად ჩვენი მუნიციპალიტეტი ვერ მოერია ამას, რომ ცალკე შეენახათ თემი და ფინანსური გაუხდა. ეს გაისახა იმაში, რომ დარჩა დაუსრულებელი პროექტები, რომლებსაც რატომაც გარდამავალ პროექტებს ეძახიან უკვე და სამი წელია უკვე თემის მუნიციპალიტეტში სამი გარდამავალი პროექტი. წყრუთის გზა, მაგალითად წყალთვილის გზა, რომლებიც არ თავდება და არ სრულდება სამი წელია, რაც დეპუტატი ვარ. ფიქრობ, რომ უბრალოდ არასწორმა მიდგომამ გამოიწვია ეს, რომ თუმცა ის რომ პროექტი გარდამავალია, ეს ცალსახად ცუდი რატომ არის? ცალსახად ცუდი იმიტომ არის, რომ დაუშვათ ყოველწლიურად წლის ბოლოს რჩება ნაშთი, რომლებსაც უბრალოდ ძალიან მარტივად ამბობენ, რომ დაგვრჩა ნაშთი, იმიტომ რომ გარდამავალი პროექტია, არც მეორე წელს მთავრდება, არც მესამე წელს არ მთავრდება და დამერწმუნეთ, ეს პროექტები არ დამთავრდება არასდროს. თუმცა რა შეიძლება გაზრდილ ბიუჯეტებს, გაზრდილი ბიუჯეტი რამდენად დაეთყო თემს? ან თუნდაც ის, რომ თემსა და ქალაქს ცალ-ცალკე ბიუჯეტი აქვს, ეს თემს რამდენად დაეთყო? მე ქალაქსაც რო არ დაერტყო, მაგასაც ძალიან ყველა კარგად ხედავს, არა მხოლოდ მე, იმიტომ რომ ჩვენ ქალაქში უბრალოდ უკვე შეუძლებელია მოძრაობა მანქანებით და ამით არაფრით არ დაერტყო. ნაზამთრალი გზები არაფერ შუაში არ არის, ნუ ამაზე შეიძლება
გაიძლებოდა უბრალოდ პრევენციული ზომების მიღება, გარდა ამისა სტადიონებიც ყარაა ნაზამთრალი, აგერ მე ის პირდაპირ მილიონჯერ დავდეთ ყველა ადამიანმა ჩვენ Facebook-ის გვერდზე, ბავშვები ამომტრეულ სტადიონზე მუშაობენ და შემიძლია ძალიან ბევრი სურათები გადავიღოთ. შეგიძლიათ ნაზამთრალი არ არის სანიაღური არხები, რომლებიც გაწმენდილი არ არის დღეს მდგომარეობით, ვერავინ ვერ მეტყოს რომ სანიაღური არხები დღეს მდგომარეობით გაწმენდილია, მაგრამ იგივე სტადიონებთან დაკავშირებით მე არაერთი ახალი გაკეთებული სტადიონი შემიძლია ქალაქში გავთვლი, მაგალითად გურამიშვილის ქუჩაზე. მარტო გაკეთება არ არის, ძველის შეკეთებაც აუცილებელი და მნიშვნელოვანია. კი ბატონო, ბატონელია, ქალთან მაკას რომ ვუპასუხოთ და მე აუცილებლად მინდა გკითხოთ, როდესაც ამ თვითმართველობის რეფორმის მოტანილს იკეთებზე ვსაუბრობთ, აქ ყოველთვის აქცენტი კეთდება იმაზე, რომ ქალაქს აქვს თავისი ბიუჯეტი, რაზეც ასევე თქვენც დაიწყეთ გადაცემის დასაწყისში საუბარი და თემს აქვს თავისი ბიუჯეტი. რა მოგცათ იმან ქალაქის თვითმმართველობის წარმომადგენლებს, რომ ქალაქს აქვს თავისი ბიუჯეტი ცალკე? პირველ რიგში თვითმმართველობას კი არ მისცა ამ გაყოფამ და ცალკეულმა ბიუჯეტმა. პირველ რიგში ესარგებელი მისცა ადგილობრივ მოსახლეობას. მე ვერცერთ შემთხვევაში ვერ დავეთანხმები ქალ ბატონ მაკას. ჩვენ შეგვიძლია სტატისტიკა დავიდოთ უბრალოდ მარტივად წინ, რამდენი კილომეტრი თუ რამდენი გრძივი მეტრი გზა იგებოდა წინა პერიოდში და რამდენი კილომეტრი გზა არის ახლა დაგებული ბოლო ორ წელიწად ნახევარში ქალაქ ახალციხეში, ასევე თემში შემიძლია გითხრათ. და უამრავ ინფრასტრუქტურული პროექტები მხოლოდ 2006 წელს 2016 წელს 43 ინფრასტრუქტურული სხვადასხვა მოცულობის 43 ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდა. 43 ინფრასტრუქტურული პროექტი ალბათ არ განხორციელებულა მანამდე პერიოდში მთელი 3-4 წლის განმავლობაში. და თუ რაც შეეხება იმ ცენტრალურ გზას, რომელიც ნამდვილად დაზიანდა, კი ეს ჩვენი ტკივილია, მაგრამ ამის პრევენციული ზომების განხორციელდა. ეს ყველა ახალციხელი ვარ და კარგად ვიცით, რომ მოსალოდნელი ბოლო 3 წლის განმავლობაში მსგავსი ზამთარი არ ახსოვს ახალციხეს და ნუ ის რაც წელს იყო მთელი თვენახევრის განმავლობაში, როდესაც ტემპერატურის ნიშნული უბრალოდ მინუსიდან ზევით არ ამოსულა, ფიზიკურად შეუძლებელი იყო იქ რაიმე სახის პრევენციული ზომების განხორციელება. და თუ ძალიან დეტალებში ჩავალთ კიდე საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობას, დღეღამის განმავლობაში მინიმუმ პლუს 10 გრადუსი ჭირდება და ეს აშკარად ადგილობრივი მოსახლეობისთვის თვალში ნაცრის შეყრა იქნებოდა, ჩვენ თუ შუა ზამთარში დავიწყებდით გზების რეაბილიტაციას. ამ შემთხვევაში არ არის ჩვენი გადაცემის თემა, მაგრამ რამდენად იყო ეს გზა იმდენად კარგ მდგომარეობაში, რომ გაეძლო ამ კლიმატური პირობებისთვის? მოკლედ რომ გიპასუხოთ, იმიტომ რომ ეს უშუალოდ ჩვენი გადაცემის თემას არ ეხება. ეს არ არის იმ კატეგორიის გზა, დაუშვათ საერთაშორისო მაგისტრალი, რომ დაგებული იყო იმ ტექნოლოგიით, რომ გაუძლოს 10-15 წელი შესაბამისად მეორე ხარისხოვან გზა მის მომდევნო ხარისხად შეიძლება ჩავთვალოთ და მაშინ როდესაც თუნდაც კოსტავას გზა დაიგო, მას მერე გასულია თუ არ ცდები 7 წელი და ესავსებით ნორმალურია, რომ უკვე შედის ეს გზა თავისი ამორტიზაციის პერიოდში. რატომ არ მოხდა თუნდაც რემონტი იგივე კოსტავას გზაზე სრულად თუნდაც ასფალტის საფარის შეცვლა? სრულად ასფალტის საფარის შეცვლა კოსტავას ქუჩაზე საკმაოდ დიდი ფუფუნება, ამიტომ ხდებოდა მისი ორმოული შეკეთება და ამ პერიოდში უკვე სამაგერ ჩვენ ამ პერიოდში ავითვისეთ ფაქტიურად მთელი გარეუბანი ქალაქი ახალციხისა და უკვე შესაბამისად წელს საერთოდ შეიძლება ითქვას, რომ დასრულდება შემოგარენი ახალციხისა და უკვე დაუბრუნდება ეს ინფრასტრუქტურული პროექტები ქალაქის ცენტრს. დიახ, მოკლედ თქვენ აქცენტს აკეთებთ იმაზე, რომ საკმაოდ რაოდენობრივადაც ჩანს, რომ საკმაოდ მეტი პროექტი განხორციელდა. არ მხოლოდ რაოდენობრივად, ღირებულებითაც შემიძლია გითხრათ, მაგალითად ინფრასტრუქტურული პროექტები 2015 წელს ეს იყო 3.800.000 და უკვე 2016 წელს 5.900.000 ღირებულების ინფრასტრუქტურული პროექტები. დიახ, ეს ელემენტარული მარტო ციფრები მეტყველებს შესრულებული სამუშაოს მოცულობაზე. ციფრები სამუშაოს შესრულების ხარისხი არანაირად არ მოქმედებს და ჩემთვის ციფრები და სტატისტიკა არის მხოლოდ ციფრები და სტატისტიკა. ჩვენ შეგვიძლია გავიაროთ ქალაქში და ვნახოთ რა მდგომარეობაა ქალაქში და ნებისმიერ გამლელი გავაჩეროთ და ვკითხოთ, გრძნობენ თუ არა, იგრძნეს იმათმა თუ არა, რომ თვითმმართველობის რეფორმა განხორციელდება და მოხდა გამიჯვნა იმის მერიისა და გამგეობის ხარ
ხარჯების. Გარდა ამისა, მე ვსაუბრობდი არა მარტო დაგებულ გზებზე, მე ვსაუბრობდი აქ მოვლა პატრონობაზე, მე ვსაუბრობდი სისუფთავეზე, მე ვსაუბრობდი ელემენტარულად სანიაღვრე არხებზე, რომლებიც დღეს კატასტროფულ მდგომარეობაშია და საკმარისია, ხა გავიაროთ ქუჩებში და ვნახოთ, რომ ელემენტარული პატარა წვიმა და უხნალექსი არ ვსაუბრობ, სანიაღვრე არხები, რომელიც 2010 წელს დაილუქა ქალაქის მთელი გზის მონაკვეთებზე. Мен ახლა ყოველ შემთხვევაში მაგდალუქვა არ გაწმენდას არ უშლის ხელს არ არის. როგორ არა? მე გადავიღებ სურათებს და დაგილებ მუნიციპალიტეტში. ქალბატონ მაგა, მე ბოდიში ჩავერთვევი, თქვენ არაერთხელ ახსენეთ სურათის გადახევა. თქვენ როგორც ქალაქ ახალციხის მოქალაქე, თვლით თუ არა თავს, ასე ვთქვათ, ქალაქის მოქალაქედ და წარუდგინოთ ეს პრობლემა ადგილობრივ მუნიციპალიტეტს და არ შემოიფარგლოთ ამ სურათების გადაღებით ხოლმე? წარუდგინე, მივიღე მონაწილეობა, დავასუფთავე, თქვენ ვერასდროს ვერ ნახავთ ვერ ჩემს სახლეს პირდაპირ, ვერც ჩემი ოფისის შემოგარენში დავასუფთავებელ ტერიტორიას, ყოველთვის რეგულარულად ყოველნაირი ხმაურის გარეშე ვასუფთავებ და ყოველთვის ვატარებ დასუფთავების აქციებს. რომ დარჩენილიყო ისევ თემი და ქალაქი ერთ ადმინისტრაციულ ერთეულად, ქალბატონო მაკა, ქონოდა მას ისევ დავუშვათ ერთიანი ბიუჯეტი, რაც თქვენი საზრით ნაკლები ადმინისტრაციული ხარჯი იქნებოდა, თუმცა ფიქრობთ, რომ ამ შემთხვევაში თემშიც და ქალაქშიც პროექტების ის რაოდენობა განხორციელდებოდა, რასაც დღეს ბატონო ილიასაუბრობს? თუნდაც ის ციფრები, რასაც დავუშვათ, არა, არ განხორციელდებოდა ამ შემთხვევაში ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმით, რომელიც განხორციელდა 2014 წელს, მოგებული ძირითადად მაინც დარჩა მუნიციპალიტეტები, იმიტომ რომ ანუ თემს გულისხმობ, ფაქტობრივად ვიდრე ქალაქი. კი, თემში უფრო მეტი პროექტები და დაფინანსდა მიზნობრივად, იმიტომ რომ როდესაც იყო ერთ საერთო ბიუჯეტი, ძირითადად აქცენტი ყოველთვის გადატანილი იყო ადმინისტრაციულ ცენტრზე იყო გადატანილი ძირითადად და ძალიან დაჩაგრულ მდგომარეობაში იყო და აღმოჩენილები სოფლის მოსახლეობა და ვფიქრობ, რომ ეს მე კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ მე მომწონდა ეს თვითმმართველობის რეფორმა და ვფიქრობ, რომ ეს შანსი სწორედ უნდა გამოგვეყენებინა. კი ბატონო, მოგწონდა და თუმცა 2 წელიწად ნახევარი ასეთ მნიშვნელოვანი რეფორმისთვის არ არის ის ვადარო, ჩვენ უკვე შეფასებებს ვაკეთებდეთ. ამას უფრო ხანგრძლივი პერიოდი ჭირდება. შეფასებები აღარ დაჭირდება ბატონო ილია, უკვე აუქმებენ და რაღა უნდა შევაკეთოთ. თქვენ როგორ აფასებთ ბატონო ილია? დღეს რაც შეგიძლიათ რომ დაინახოთ და შეაფასოთ, უშუალოდ ჩართული ხართ მუშაობაში, სამუშაო სირთულეს თქვენ უკეთ იცნობთ დაუშვათ ვიდრე ის, ვინც ახლა ჩვენს გვისმენს ან გვიყურებს, ხო? თქვენ როგორ აფასებთ? ვაფასებ ცალსახად დადებითად, ამ იმაში ვეთანხმები ქალბატონ მაკას, რომ ბოლო რეფორმის შედეგად, რა თქმა უნდა, თემა საკმაოდ, ასე ვთქვათ, დადებითად აისახა თემზე ეს რეფორმა, თუმცა არც ქალაქზე არასახულა ნაკლებად, რამე თუ ქალაქს გაუჩნდა თავისი მზრუნველი, შეიძლება ასე ვთქვას. დიახ, როდესაც თვითმმართველობის ეს რეფორმა ყალიბდებოდა, აქცენტი კეთდებოდა იმაზე, რომ ქვეყანა მიდის ევროპისკენ და ამიტომ ჩვენც უნდა წავიდეთ დეცენტრალიზაციისკენ. თუმცა როდესაც მე ამ თემაზე ვმუშაობდი, თქვენ მაშინ ჩემთან სატელეფონო საუბარში განაცხადეთ, რომ ფაქტობრივად დეცენტრალიზაცია ვერ შედგა. რას გულისხმობთ უფრო კონკრეტულად, ქალბატონო მაკა? მე შემიძლია ვისაუბრო არ ყოფილვარ საკრებულოს ხდომაზე არასდროს, მე ანუ ქალაქის საკრებულოს ხდომაზე და ვერ ვისაუბრებ თავისთავად რა ხდებოდა ქალაქის საკრებულოში. მე შემიძლია ჩვენი საკრებულოს მაგალითზე ვისაუბრო, როდესაც რაღაცა საკითხების განხილვა მიმდინარეობდა და შენიშვნები ჰქონდა და მიზანშეწონილი იქნებოდა, რომ გათვალისწინებული ყოფილიყო საკრებულოს დეპუტატების დაუშვათ შენიშვნები ცალსახად და ერთნიშნულად გუეუწყვე ეწოდნენ საკითხებს იმის გამო, რომ მითითება ასეთი იყო თბილისიდან. Ну, მე შემიძლია ამაზე ვთქვა, რომ იქეს ხდომაზე მითქვამს, რომ ეს არ არის სწორი და არ შეიძლება ადგილობრივ თვითმმართველობას და საკრებულოს მითითება მოგივიდეს, თუ რაღაცა ძალიან სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვანი არ არის თბილისიდან. ანუ ხდებოდა, მე დარწმუნებული ვარ ბიუჯეტშიც, რაღაცა მარტო აი 2017 წლის ბიუჯეტშიც ერთადერთი ცვლილება, რომელიც შენიშვნის სახით გაითვალისწინეს, ეს იყო ვიდეო თვალების დამატება იმაში ბიუჯეტში და არანაირი ძირეული ცვლილებები და არც საკრებულოს დეპუტატებს. მე მისმის რომ დეპუტატები ამაზე ღიად არის საუბრები. ნება არ არის ამის. ნება არ არის თბილისიდანაც არ არის ნება, უბრალოდ ნება არ არის და შესაბამისად ერთ
არენდობიან უბრალოდ და თვითონ სად არის პრობლემა? პრობლემა იმაშია, რომ არენდობიან უბრალოდ და თვითონ უფრო კარგად იციან რაში უნდა გაწერონ თანხები და როგორ უნდა გაიწერონ. მე ასე მგონია და მე შემიძლია იმ პრობლემაზე ვისაუბრო, რაც დეპუტატებს აქვს, როცა 3 წლის განმავლობაში ერთხელ მაინც ვერ არ გაითვალისწინებენ, მე-4 წელს არ ელემენტარულად სურვილს აღარ გიჩნდება, მიუხედავად ძალიან დიდი ბრძოლის უნარიანობისა, სურვილს აღარ გიჩნდება მიიღო მონაწილეობა ბიუჯეტის პროექტის განხილვაში ან რაიმე წინადადებები შეიტანო. როდესაც ანუ მიზანი რაც იყო ამ მოკლედ თვითმართველობის რეფორმის ბატონელია იყო ის, რომ რაც უფრო პატარა იქნებოდა თვითმართველი ადმინისტრაციული ერთეულები, ისინი მით უფრო ახლოს იქნებოდნენ ხალხთან და ქალბატონი აქცენტს აკეთებს იმაზე, რომ არის მითითებები თბილისიდან, ანუ მოდის ზემოდან დირექტივა და არა ხალხისგან, ანუ ქვემოდან ამ შემთხვევაში, რამდენად არის ახლოს დღეს თვითმართველობა ხალხთან, რამდენად არის ხალხის დაკვეთა ის, რაც დღეს კეთდება და ხორციელდება ახალციხის თვითმართველობაში. Ну, პირველ რიგში ეს თბილისიდან დაკვეთა ჩემთვის გაუგებარია, რას ნიშნავს. ამაზე მინდა ხაზი გამას, მინდა ხაზი გამას მითითება. თბილისიდან საიდან? თბილისიდან. თავრობის მითითება ზუსტად ასეულნება, მე შემიძლია ვისაუბრო. ასეთი მითითებები შემიძლია კონკრეტული საკითხები დავასახელო, როდესაც მერიას არავითარ მსგავსი მითითება არ მოვიდა. მე მერიაზე არ ვისაუბრი, არ ვიცი უბრალოდ. გასაგები ამ შემთხვევაში მერიაზე მკითხულობთ. და ეხლა რამდენად ახლოს არის ადგილობრივი თვითმართველობა დღეს ხალხთან? ეს ადგილობრივი თვითმართველობის ხალხთან სიახლოვე დღეს მართლა ვერ ვიტყვი, რომ იდეალურად ახლოს არის, მაგრამ შემიძლია ვთქვა, რომ იმაზე ბევრად ახლოს არის, ვიდრე ბოლო წლებში და ეს სიახლოვე, ანუ თითი დღე უახლოვდება ადგილობრივ მოსახლეობას, ადგილობრივი თვითმართველობა. ეს ერთბაშად ეს არის პროცესი, ეს მივიდა ჩვენ საზოგადოებამ და მივიდა. აი, გაყოფა რამდენად შეუწყო ამ პროცესს ხელი? გაყოფა მარსებითაც შეუწყო ამ ყველაფერს ხელი, ჩართულობა თვითონ სამსახურების, ასე ვთქვათ, ყოველდღიურ რეჟიმში, კონკრეტული სამსახურების, რომელსაც ხშირად უწევთ პირდაპირ მოსახლეობას თან ურთიერთობა რეგულარულად ხდება, როგორც ადგილზე მოსახლეობასთან, ესე ადგილობრივი მოსახლის ადგილზე ვიზიტით მერიაში და ჩართულობა გაცილებით მაღალია და მომართვიანობაც მანამდე, ვიდრე ერთი ადმინისტრაციული ერთი იყო თემიც და ქალაქიც. კი, კი, შემიძლია ვთქვა. ქალბატონო მაკა, მაშინ როცა მე ისე იმას ვუბრუნდები, რა იყო მაშინ მიზანი, რა გვაქვს ახლა და ვიდრე გადაცემას დავასრულებ, ბუნებრივია დავსვამ შეკითხვას იმაზეც, რა შეიძლება იყოს თუ ისევ თემი გაერთიანდება, მაგრამ მე მინდა გკითხოთ, როცა ამ რეფორმას ახორციელებდნენ, აქცენტი კეთდებოდა იმაზე, რომ სოციალურ-ეკონომიკური თვალსაზრისით თანაბრად და სწორად უნდა მომხდარიყო მოკლედ განვითარება, როგორც თემის, ასევე ქალაქის და ამიტომაც განხორციელდა ეს რეფორმა. რატომ დადგა ეს საკითხი დღეს კითხვის ნიშნის ქვეშ? ანუ მაშინ მიღებული გადაწყვეტილება დღეს რატომ შეიძლება შეიცვალოს? რატომ დადგა ეს საკითხი კითხვის ნიშნის ქვეშ? როგორ ფიქრობთ თქვენ? პირველი ის, მე რაც დავუშვათ, რასაც პროგნოზირებ, ეს არის ის, რომ ელემენტარულად ხარჯები აღარ ყოფნით ამხელა ადმინისტრაციული რესურსის შესანახად. პირველი ეს არის. მეორე ის არის, რომ ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნები არის და არ შესევს ამთავრობას ყოველ შემთხვევაში ამ შემადგენლობით, ამ პოლიტიკური გუნდით არ შეწევს იმისი, რომ ორივე დონეზე მოიგონ არჩევნები, მეორე ტურს არჩევნება დართული და პირველი ტური წააგეს ახალციხეში, თქვენ ძალიან კარგად იცით ქართულმა ოცნებამ და შესაბამისად. ან არჩევნებს უკავშირდება? მე ამასაც უკვე პირველ რიგში იმას, რომ თანხები აღარ ყოფათ ამხელა ადმინისტრაციული რესურსის შესანახად, მეორე ის, რომ არჩევნები ზე ვერ გავლენ. მესამეც ის არის, რომ უბრალოდ ძალიან გააზრებული და კარგი იყო ადგილობრივი თვითმართველობის რეფორმა, მე კიდევ უსვავ ხავს, მაგრამ იმისთვის, რომ ხალხი უბრალოდ დაიბნეს. დღეს ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ თუ სოფლელია, უნდა მივიდეს გამგებელთან და რაღაცა თხოვოს, თუ ქალაქელია და ზრდის მივაჩვიეთ ადამიანები, ვის უნდა მიმართონ იმისთვის, რომ არ უთხრან, რომ ეს ჩემ კომპეტენციაში არ შედისო და თქვენ ძალიან კარგად გახსოვთ ის პერიოდი, როდესაც გაუთავებლად ისმოდა ჩემ კომპეტენციაში არ შედის. ეხლა ხალხი ძალიან დიდი შრომის შედეგად მიეჩვია იმას, ვის კომპეტენციაში რა საკითხი შედიოდა. ეხლა ეს რეფორმა ისევ ქაოს გამოიწვევს და ალბათ უკანასკნელი ბოლო 4 წელი ისევ მოუნდება ხალხი, ვის უნდა მიმართოს იმის გარკვევას და საერთო ჯამში დაშლიან ააწყობენ ეს ხეების გადატანა, გადმოტანის ვარიანტია რა, მიჩვეულები არიან დაშლიან.
ან დაწყობი რაღაცას გააკეთე. დაშლაზე დაწყობაზე აუცილებლად მოგიბრუნდებით, ბედნიერი თქვენ როგორ ფიქრობთ, რატომ გაჟღერდა ეს საკითხი? ჩვენ არ ვიცით საბოლოოდ რა გადაწყვეტილება იქნება მიღებული, ეს მთავრობის ინიციატივა და ჯერ პარლამენტშიც არ არის დოკუმენტის სახით წარდგენილი, თუმცა რადგან მთავრობა გამოვიდა ამ ინიციატივით, დიდი ალბათობა შეუშლის ხელს. დიდი ალბათობა მოკლედ რომ საპარლამენტო კონსტიტუციის უმრავლესობა მოკლედ ვიცით ჩვენ რომ არის სწორედ მთავრობა და ალბათობაც დიდია შეიცვალოს. რამდენად განხორციელდება ეს გაჟღერებული იდეა, ჩემთვის ნამდვილად უცნობია. ნორმატიული აქტი ამის შესახებ არ არსებობს და სამოქმედო ჩემთვისაც და სახელმძღვანელოდ იქნებოდა ნორმატიული აქტი. არ მაქვს პასუხი სიმართლე გითხრათ, რატო ფიქრობს თავრობა? თუ ფიქრობს საერთოდ, იმიტომ რომ ჩემთვის ამის სამსახველი არანაირი დოკუმენტი არ არსებობს. ერთხელ გაიჟღერა და ესეც სხვათაშორის მე თქვენი მეშვეობით გავიგე. დიახ, კალტენი მაგა აქცენტს აკეთებს იმაზე, რომ პირველ რიგში ადმინისტრაციული ხარჯი, გაზრდილი ადმინისტრაციული ხარჯი შეიძლება იყოს ამის მიზეზი და მეორე მოახლოებული არჩევნები. თქვენ თუ უკავშირებთ ან ერთს ან მეორეს ამ საკითხს? ერთ-ერთს ვერ დაუკავშირებ და განსაკუთრებით მოახლოებულ არჩევნებს ვერ დაუკავშირებ. ამის საჭიროება რო ყოფილიყო გასულ წელს იყო რიგარეში არჩევნები და რა უშლიდა ამის განხორციელებისთვის. არჩევნებზე მერს და იმას არ ვიყავი. ეხლა მოდის თვითმართველობის არჩევნები. დიახ, დაშლა და აწყობა ახსენა ქალბატონმა მაგამ. დაშლა, ანუ რა გაყოფა სკოლის მოწრას. უბრალოდ საინტერესო, ძალიან დიდი ხარჯები ახლა მოდი თუ უნებათ და ვინმეს დაინტერესებს და დაითვალონ ამ რეფორმამ რამხელა ხარჯები გამოიწვია იმისთვის, რომ გამიჯნულიყო ქონებები ქალაქის და გამგების. ძალიან დიდი შრომა ჩადეს მე პატრიოტზე. პატრიოტზე ყველა ადამიანი შრომას, რომლებმაც იშოვა საზღურები დაადგინა, ქონებები, სხვა შრომა არის და ახლა ეს ამ რატო არავინ არ ფიქრობს, რომ ეს ამხელა შრომა წყალში უბრალოდ იყრება და რატო და არ ვიცი ვიღაცა. აი ამენად იმნაირად მოხდება მოკლედ როგორ ფიქრობთ ისევ შეერთების პროცესი, იმიტომ რომ მე მაგალითად მინდა გავახსენოთ საბავშვო ბაღებში მაგალითად გარკვეული პერიოდი თანამშრომლები დარჩნენ ხალფასის გარეშე, ბავშვები კიდევ საბავშვო ბაღების გარეშე და ასე შემდეგ, რომ აღარაფერი ვქოთ მართლაც იმ ადამიანურ რესურსზე რაც დაიხარჯა გაყოფის პროცესში, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი შრომა გაიწია ამისთვის. როგორ ფიქრობთ რამდენად უმტკივნეულო იქნება ხელახლა შეერთების პროცესი და რა საფრთხეებს ხედავთ? არ მოხდება უმტკივნეულოდ, იმიტომ რომ ახლა ავიღოთ ახლა გამგეობა და მე არსე ბობს ახალგაზრდულ სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა სამსახური, ხო, ახა მუნიციპალური მერის. ეხლა ესენი რო გაერთიერდება, ვიღაცა სახში ხო უნდა წავიდეს, ვიღაცას ოჯახი აქვს. არსებობს დუბლირება არის ყველა სამსახურის, აბსოლუტურად ყველა სამსახური ორად არის გაყოფილი. თავისთავად დღეს წესრიგში დადგება, რომ არ არის საჭირო ორი სამსახური და ვერც ამდენ ადამიანურ რესურსს უბრალოდ ერთი მუნიციპალიტეტი ვერ შეინახავს და წარმოუდგენელიცა ამდენ ადამიანმა იმუშაოს. მე ახლა უბრალოდ ძალიან ხშირად ვიმეორებდი, როდესაც 2012 წლამდე 2014 წლამდე სულ 86 ადამიანი მუშაობდა, მაშინ გამგეობა ერქვა და ახლა 86 კი არა რამდენი მუშაობს მერიაში და რამდენი გამგეობაში მაგას უკვე აღარავინ ვერ ითვლის და შესაბამისად ეს ამდენი ადამიანი უნდა წავიდეს, ხო, ყველა ადამიანი რაღაც გარკვეული რაოდენობა ადამიანებს ამ ეკონომიკური და სოციალური ფონზე სახში წასვლა ძალიან დიდ პრობლემებს გამოიწვია. დიახ, ბატონელია, გასაფრთხეებს ხედავთ თქვენ თუ ისევ დღის წესებში დადგება გაერთიანების საკითხი? პირველი რა საფრთხის წინაშე შეიძლება დადგეს? საფრთხეს როგორც ესეთი, ანუ თვითმმართველობის რეფორმა თავის არჩი, რასაც გულისხმობს, რომ რაც შეიძლება ის ვერტიკალი მართველობისა ზოგადად მეტად იყოს თვითმმართველობაში, ეს ვფიქრობ დაირღვევა და იმის ფაქტი, რაც 2-3 წლის წინ განხორციელდა თვითმმართველობის რეფორმაში, მე კიდევ უბრუნდები ჩემ პოზიციას ვეთანხმები და იმას სასახად დადებით ფაქტად აღვიქვა. მეტიც გავეცანი და უშოთ ახლო აღმოსავლეთის, უბრალოდ აღმოსავლეთ ევროპის ახალგაზრდა დემოკრატიული ქვეყნების თვითმმართველობის რეფორმებს, სადაც უფრო მეტად არის, ასე ვთქვათ, თვითმმართველობა და სული დაყოფილი. კიდევ უფრო პატარა თვითმმართველობები აქვთ შექმნილი. კი, უფრო მეტად და ანუ ჩვენ ვართ გზად იმისკენ და უკან დაბრუნებაზე რა გითხრათ? რას დაკარგავს ახალციხე როგორც ქალაქი იმ შემთხვევაში, თუ ისევ მოხდება გაერთიანება? თვითონ ქალაქი ახალციხე რას დაკარგავს? თვითმმართველ ქალაქად ჩამოყალიბება ახალციხისა, ეს იყო შეიძლება ითქვას ძალიან ხანგრძლივი ისტორიული სამართლის, ასე ვთქვათ, აღდგენა, იმიტომ რომ ქალაქი ახალციხე და საერთოდ
რამოდენი მეუკვე ნაქალაქარი რეგიონში იყო ერთ-ერთი პირველი ქალაქთაგანი, როდესაც საქართველოს სახელმწიფოებრიობა ზოგადად საერთოდ ყალიბდებოდა. მაშინ იყო ქალაქი ახალციხე და იყო და დღესაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქალაქი ახალციხე არის რეგიონის არა მხოლოდ ადმინისტრაციული ცენტრი, არამედ ეკონომიკური ცენტრი და კულტურული ცენტრი და ვფიქრობ, ქალაქი ახალციხე უნდა იყოს თვითმმართველი ქალაქი. დიახ, თქვენ როგორ ფიქრობთ, ქალბატონო მაკა, რა მოლოდინი გაქვთ რეალურად, რამდენად მოხდება ისევ გაერთიანება და როგორ ფიქრობთ ამ პროცესში, რამდენად შეიძლება შეასრულოს გარკვეული როლი, გნებავთ იგივე თვითმმართველობების აქტიურობა, ამ შემთხვევაში თემს და ახალციხეს გულისხმობ, თქვენმა დავშვათ გამოხატულმა სურვილმა, რომ დავშვათ ისევ დარჩეს თემი და ქალაქი ესე როგორც არის, ან გნებავთ ადმინისტრაციულმა თულმა, ამ შემთხვევაში გუბერნიას გურისხობ, ან როგორ ფიქრობთ შეიძლება რომ შედგეს ისევ ეს ასე თქვა და ანონსები ანუ ჩვენ თემზე, ჩვენ სურვილებზე უკვე დიდი ხანი არაფერი აღარ არის დამოკიდებული, განსაკუთრებით ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლების სურვილებზე და წინადადებებზე, მაგრამ ფიქრობ რომ ალბათ ის იქნება, რა ქვია, ვიღაცა ჭკვიანი ადამიანების იმათ მაინც გაითვალისწინებ. ახლა ამ კანონის ავტორი ვინც იყო? შერგელაშვილი. ეს ადამიანი დღეს მთავრობაშია და ფიქრობ რომ აუცილებლად უნდა დაიცვას თავისი პროექტი, ხო? მე ასე მიმაჩნია და ასე ფიქრობ. ისევე კეთილგონიერი ადამიანების იმედად ვარ დარჩენილი, თორემ ახლა პარლამენტს რო წინ ვერაფერი არ აღუდგება და მათ გადაწყვეტილებას რო წინ ვერაფერი აღუდგება, ამ ეს ყველა მიწის ახლა არ ამარტო მე და ისე უკეთილი იქნება კეთილგონიერი ადამიანები გამოჩნდნენ, რომლებიც უბრალოდ აუხსნიან რა შედეგებამდე მიიყვანს ეს. დიახ, როდესაც ეს რეფორმების განხორციელება იწყებოდა, ადამიანები გამოთქვამდნენ საშიშროებას, რომ შესაძლოა ვერ მოძებნილიყო დაახლოებით ყველა თემში, ყველა სოფელში კარგი მენეჯერი. ვერც მოიძებნა ქალბატონო. აი ამაზე დღესაც ეძებენ რწმუნებს, ზოგან რწმუნებულებს და იქამდე მივიდნენ, რომ გააუქმეს ტესტირების საკითხი, მაგრამ ახლა შიშის გამო არავის არაფერი არის უკნია, უნდა გაგრძელებულიყო, თორე იმაზე რომ ვერ მოიძებნა გეტყვით ახლა, იმიტომ რომ ტესტირებები გააუქმეს, მე შემიძლია ქალაქის მუნიციპალიტეტის მაგალითზე გითხრათ, რომ ტესტირები ვერ გადალახა ვერცად მეორმა ადამიანმა ტესტირება, ვერ აირჩიეს რწმუნებულები, რწმუნებულის თანაშემწები და ბოლოს მივიდნენ იმ დასკვნამდე, რომ მოდი ტესტირება გავაქმო და პირდაპირ გასაუბრების წესით მივიღოთ თანამშრომლები. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ახლა შეიძლება ადამიანმა კოდექსი არ იცოდეს, მაგრამ იყოს ეს მუნიციპალიტეტის გადაწყვეტილება, ქალბატონო მაგა, რომ ტესტირება გავაქმო. ყოველ შემთხვევაში მათვა გამოიტანეს ახლა და ვინ გადაწყვეტა, ვერ გეტყვი, მე დიდი ხანია უკვე ვირას. იყოს საჯარო სამსახურის ბიუროს კონკრეტული პროექტი, რომელიც ითვალისწინებდა 14-15-16 წლებში კონკურსის ჩატარებას კონკრეტული სამი საფეხურის გასვლის შემდეგ და უკვე 16 წლის შემდეგ, უკვე 17 წელს, ასე ვთქვათ, მუნიციპალიტეტი რჩებოდა თავისუფალი არჩევანის წინაშე, როგორი კონკურსის ჩატარებაც სურდა, ისე უნდა ჩაეტარებინა. ამ ადამიანებმა, რომლებიც დაისტრესნენ სამი წლის განმავლობაში, რომლებიც დაისტრესნენ ამ გაუთავებელი ტესტირების გავლებით და ვერ ჩაბარებით, რა დაშავეს მაშინ ამ ადამიანებმა? უამრავი ადამიანი გადიოდა ტესტირებაზე, ზოგი აბარებდა და მაინც არღებულობდნენ სამსახურში და ზოგი ვერ აბარებდა და ანუ ტესტირების ჩატარება აპრიორი არ ნიშნავს, რომ შენ მიღებული ხარ სამსახურში. კიდევ ერთი ეტაპია კონკურსისა გასაუბრება, მაგრამ ეხლა იმ ტესტირება თავისი სტრესები ხო გამოიწვევა წელი ადამიანებს. საკონკურსო საატესტაციო კომისიის ერთ-ერთი წევრი და ძალიან ბევრი კონკურსანტი მინახავს, რომელსაც მინიმუმზე კი არა და ფაქტიურად მაქსიმალურთან მიახლოებული ქულები აქვს მოპოვებული და როდესაც ეკითხები თუ რა სახის ადმინისტრაციულ საქმის წარმოებას იყენებს თვითმმართველი ერთეული, იმაზე ვერ გცემს პასუხს და ძალიან ბევრი ესეთი მაგალითი და დიახ, თუმცა ალბათ ის რაღაცა ბევრი იქნებოდა, ვინც ვერ გაიარა, მაგრამ ყველაფერი თვითმმართველობის წარმომადგენლების უხაშად რო თქვა ხელში რჩება. Раз საკონკურსო საატესტაციო კომისიის ხელში რჩება და არა თვითმმართველობის. ა ჩვენი გადაცემის დროს სამწუხაროდ თითქმის ამოიწურავს, სულ ბოლო შეკითხვები უნდა დაგისვათ, რომ შეგვიჯამოთ რა მოუტანა ახალციხეს თვითმმართველი ქალაქის სტატუსმომდებნელი და იგივე შეკითხვა მექნება თქვენთანაც და უნდა დავასრულოთ გადაცემა. ქალაქ ახალციხეს თვითმმართველი ქალაქის სტატუსმა მოუტანა უამრავი დადებითი მხარე, გარდა იმისა რაც აღნიშნე, მინდა დავამატო, რომ უამრავ
საერთაშორისო არასამთავრობო თუ არასამთავრობო ძირითადად ორგანიზაციების მიერ ორგანიზებულ პროექტებშია ჩართული ქალაქი ახალციხე, ნიუკასლების, ასე ვთქვათ, ქსელი თუ იქნება, თუ მერების შეთანხმების პროექტი, რომლის ფარგლებშიც დღეს რაბატში მიმდინარეობს ენერგოეფექტური ნათურებით ჩანაცვლება არსებული მინათების პროექტის, თუნდაც ქალაქში დღეს მდგომარეობით მიმდინარეობს ახალი განათების სისტემის. ხალხისთვის უშუალოდ ეს ყველაფერი, ანუ რა შეესაბამება ხალხისთვის, ეს არის უფრო სტრატეგიული პროექტი. დღეს მუნიციპალიტეტი ფიქრობს ხარჯშემცველი ღონისძიებების ხარჯის მინიმალიზაციას, რომ თუნდაც აი გარეგანათების ენერგოეფექტური განათების ჩანაცვლება, როდესაც უკვე მომდევნო წელს ის ხარჯი აღარ ექნება მუნიციპალიტეტის გარეგანათებაში, ის თანხები ბუნებრივია წავალყვე სოციოეკონომიკური ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებისკენ. ანუ სტრატეგიულად უნდა მიუდგეთ, არ უნდა ვიყოთ ორიენტირებული იმაზე, რომ ძალიან მოკლევადიანი ეფექტი მივიღოთ. ჩვენ თვითმმართველობა დღეს ხედავთო შევლოცოთ იმაზე, რომ გზავადიანი ეფექტის მომცემ პროექტები განახორციელოთ. იქ ანუ ამ რეფორმამ თქვენ მოგცათ იმის საშუალება, რომ ქალაქის ფული თქვენვე მართოთ, თქვენვე განკარგოთ და ქალაქის ქონება იყოს უხეშად, რომ ვთქვათ, თქვენს ხელში და გამოიყენოთ ქალაქის საჭიროებებისთვის. ქალაქის მიზნებისთვის. იქ და რა შეეხება თემს, რა მოუტანა თემს და ამ თემში მეცხრობელ ხალხს ამ რეფორმამ და მოკლედ ამ ორი ადმინისტრაციული ერთეულის გაყოფამ. ამ ორი ადმინისტრაციული ერთეულის გაყოფა მოუტანა იმას, რაც მე თავში აღნიშნე, რომ ფული და ის, რაც ამ მუნიციპალიტეტს ეკუნა და მუნიციპალიტეტის მოსახლეობას მიიღეს, უფრო მეტი პროცენტულად 30 პროექტი განხორციელდა, ვიდრე ადრე ხორციელდებოდა. შესაბამისად, ახლა იმის თქმა, რომ მომავალში რა მოხდება, არ ვიცი, ვერ გეტყვით, მიუხედავ მიუთუმეტეს იმისა, რომ სოფლის პროექტები აღარ არის, არ ვიცი, მე გაურკვეველ მდგომარეობაში და ველოდები რა მოხდება. მე თვითონ გაურკვეველ მდგომარეობაში. დიახ, თუმცა თქვენ მიუხედავად თქვენი კრიტიკისა, როგორც თქვენ საუბრიდან ვიგებ, მაინც არ ეთანხმებით. არა, არ ვეთანხმები. რომ გაერთიანდეს. არ ვეთანხმები, იმიტომ რომ პირიქით, მე ჩვენი თავი ჩვენ უნდა გვეკუთვნოდესო, ჩემზე ჩვენ ადამიანებმა თქვენს და გარდა ამისა ველოდებოდი უფრო ღრმა დეცენტრალიზაციას და ველოდებოდი, რომ ახალციხის გამგეობა ახალციხეში ცენტრში კი არ უნდა იჯდეს, უნდა იჯდეს ან ვალეში, ან ურაველში და საკრებულოც იქ უნდა იჯდეს და იქ უნდა მუშაობდნენ და უნდა დაეწავდნენ და ადგილებზე უფრო უნდა დაწვრილმანდნენ და უფრო სოფლის საკრებულოები უნდა შეიქმნეს უფრო თავისი ქვეიმებით და ყველას თავისი ბიუჯეტი უნდა ქონდეს. მე ასე ვხედავ თვითმმართველობის რეფორმას და ამის მოლოდინში ვიყავი, ასე მიხსნედნენ მე. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა, მოკლედ რომ პასუხობდით ჩვენს შეკითხვებს. როგორც მოვისმინეთ, არც ოპოზიციის და არც პოზიციის წარმომადგენელი მთავრობის ინიციატივას არ ეთანხმება და არ იზიარებს და ფიქრობენ, რომ თვითმმართველი თემიც და ქალაქიც ამ შემთხვევაში უფრო უკეთ მუშაობს და ხალხსაც უფრო უკეთ აისახება განხორციელებული პროექტები. თუმცა საბოლოოდ რას გადაწყვეტს მთავრობა, რას გადაწყვეტს პარლამენტი, ამას მომავალი გუჩვენებს. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, მადლობთ რომ გვისმენთ და მადლობთ რომ გვიყურეთ. ნახვამდის.